მე ვარ ქეთი მეტრეველი, ხაშურის ამერიკის კუთხის კოორდინატორი. ჩვენი კუთხე არსებობს უკვე 9 წელია და გახსნის დღიდან დღემდე მე ვარ მისი თანამშრომელი. ამ კუთხეში ძალიან ამ ხნის მანძილზე განხორციელდა ბევრი საინტერესო პროგრამები და პროექტები. ზოგიერთი პროგრამა ისევ აგრძელებს თავის არსებობას, ზოგმა შეასრულა თავისი მისია და ჩანაცვლა ახალი პროგრამებით. ეს არის საუკეთესო საშუალება ჩემთვის, რომ საზოგადოებას მივაწოდო ამერიკის საელჩოს მიერ განხორციელებული საგანმანათლებლო და კულტურული ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია და ეძლევა საზოგადოებას საშუალება გინდათ კარიერული ზრდისთვის, გინდათ განათლებაში წინსვლისათვის. კუთხე რადგანაც არის პარტნიორი ორგანიზაცია ბიბლიოთეკის, ეს არის კარგი ნიმუში იმისათვის, თუ როგორ უნდა იმუშაოს თანამედროვე ბიბლიოთეკა. ის არის კარგი ნიმუში თავისი რესურსებით, პროგრამებით და იმ სიახლეებით, რაც ხორციელდება ამერიკის კუთხეში. ამის საშუალებას მის მაძლევს თუნდაც ის ჩემი კვალიფიკაცია, რომელიც მუდმივად ვითარდება იმ ვორკშოპებისა და ტრენინგების საშუალებით, რომელსაც ამერიკის საელჩო მუდმივად ახორციელებს ჩვენს მიმართ. მე რადგანაც 9 წელია უკვე ამერიკის კუთხის კოორდინატორი ვარ, ბევრი ამდაგვარი ღონისძიების მონაწილე ვარ 2004 წლიდან დღემდე ტაშკენტში, იალტაში, სუდაკში, ვენაში უკვე ორჯერ ჩატარდა ვორკშოპი, რომლის მეორეჯერად მონაწილე ვიყავი ამ ვორკშოპში და საკმაოდ საინტერესო იყო ეს პროგრამა, რომელიც იქ განხორციელდა. მე ძალიან მომწონს ჩემი საქმიანობა, რადგანაც ფიქრობ, რომ ვაკეთებ ძალიან სასარგებლო საქმეს საზოგადოებისათვის. ამ ჩემი საქმიანობის ნაწილზე ბევრმა ადამიანმა ჩვენ პროექტების საშუალებით შეცვალეს თავისი ცხოვრება, ბევრს მიეცა საშუალება საკუთარი თავის რეალიზების, ბევრის ცნობიერება შეიცვალა სასიკეთოთ, ბევრი მოვლენების მიმართ. და მე ვიცი, რომ ვაკეთებ ისეთ საქმეს, რომლითაც სარგებლობას ვაძლევ ჩემ საზოგადოებას. განსაკუთრებით მინდა ვთქვა ეს მოსწავლეებზე, რადგანაც ხაშური არ არის საუნივერსიტეტო ქალაქი და ძირითადი მომხმარებელი მაინც ყავს მოსწავლეები ჩვენს კუთხეს, და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სასარგებლო საქმიანობა, მით უმეტეს როდესაც მე ვარ ბიბლიოთეკის თანამშრომელი, დირექტორის მოადგილის მოვალეობის შემსრულებელი, და ჩემი საქმიანობა არის აბსოლუტურად მოხალისეობრივი საქმიანობა კუთხეში.